მოგესალმებით. მე მოგიმზადეთ რამდენიმე ამოცანა, რომელიც შეამოწმებს თქვენს აზროვნებას. მოდით დავიწყოთ. პირველი. სამი ექიმი ამბობს, რომ რობერტი მათი ძმა. რობერტი კი ამბობს, რომ მას ძმები არ ჰყავს. ვინი ტყუება? მარტივია. რობერტს ჰყავს სამი და, ისინი ექიმები არიან. მეორე. სცადეთ დაასახელოთ ხუთი დღე გადაბმულად, ისე რომ არ გამოიყენოთ კვირის დღეები ან რიცხვები. გუშინ წინ, გუშინ დღეს, ხვალ და ზეგ, რომელი ბორბალი არტრიალებს მარჯვნივ მოხვევისას. სათადარიგო. რაც უფრო მეტს იღებ მისგან, მით უფრო დიდი ხდება ის, რა არის. ორმო. მე ვცხოვრობ მხოლოდ იქ, სადაც სინათლეა, თუმცა როგორც კი სინათლე პირდაპირ მემანათებს, მე ვკვდები. ჩრდილი. როგორ შეგიძლია დადოფან ქარი ისე, რომ მას ვერავინ გადაახტეს? გადო კედელთან. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო. გმადლობთ, რომ გვიყურეთ და აუცილებლად გამოვიწერეთ არხი. ნახვამდის.